წარმატებულ ეთერს გისურვებთ, ეს იყო სანდრო ვებხვაძე. HRTN ერთით კი კიდევ ერთი ადამიანი გარდაიცვალა, ინფორმაცია უკვე დაადასტურეს დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში. ვირუსული ინფექციების მატებასთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრმა შესაბამისი დირექტივები გასცა. დავით სერგენკომ მიმართვიანობის გაზრდის პირობებში სამედიცინო დაწესებულებებს შესაბამისი ზომების მიღებისკენ მოუწოდა. მინისტრმა სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურებს ადამიანური და ტექნიკური რესურსების სრულად მობილიზება მოსთხოვა და საჭიროების შემთხვევაში სამინისტროს დახმარება აღუთქვა. დავით სერგენკო თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების დაგვიანებების საკითხსაც შეეხო და მათ მეტი ოპერატიულობისკენ მოუწოდა. მინისტრი დღეს ინიციატივითაც გამოვიდა და საჭიროების შემთხვევაში ოჯახის ექიმების 24 საათიან რეჟიმში მობილიზებაც არ გამოიცხა. და რას გულისხმობს ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივა და არის თუ არა ქვეყანაში ეპიდემიის საშიშროება, ჩვენს შეკითხვებს ახლა ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო უპასუხებს. ბატონო დავით, საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ კონტაქტის შეკითხვებს პასუხობთ. ბატონო დავით, დღეს HRTN ერთით კიდევ ერთი ადამიანი გარდაიცვალა. გადახვედით მუშაობის საგანგებო რეჟიმზე. თქვენ მოუწოდეთ თბილისისა და რაიონების სასწრაფო დახმარების მენეჯერებს, თავიანთი მანქანები, ოჯახის ექიმებს დაუთმონ და თავადაც გამოთქვით ამისათვის მზადყოფნა. მოდით გითხარით მოკლედ იმ ინიციატივის შესახებ, რომელიც სასწრაფო ბრიგადების მუშაობას, სასწრაფო დახმარების ბრიგადების მუშაობას კიდევ უფრო მოქნილს და სწრაფს გახდის. გისმენთ. დიახ, მე არ ვიცი რამდენად გამომივა მოკლედ ამის განმარტება. პირველი და მთავარი დღეს გაჟღერდა, რომ ჯანდაცვის სამინისტრო და სასწრაფო დახმარების სადგურები, სამსახურები საგანგებო რეჟიმში გადავიდნენ. ამ დროს პირიქით ჩვენს მიერ მიღებულმა ზომებმა უნდა დააბრუნონ სასწრაფო დახმარების სამსახურები მათი მუშაობის ჩვეულ რეჟიმში. აი, რას გულისხმობთ ბატონ დავით? მოგახსენებთ ამის შესახებ. სამწუხაროდ მოხდა ასე, მე არ მინდა რა თქმა უნდა რომ მოსახლეობა დავადანაშაულო რამეში, მაგრამ სასწრაფო დახმარებამ გარდა თავის ძირითადი ფუნქციისა გადაუდებელი დახმარების შეიძინა ერთგვარი მობილური პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმის ფუნქცია და გამოძახებების ზრდის ანალიზი სწორედ ამას მიუთითებს და არა ბოლო ერთ კვირაში, არამედ მთლიანად ამ წლების განმავლობაში. გამომდინარე იქედან, რომ იმის გამო, რომ ვერ ხერხდება ჯერჯერობით სწორი დიფერენცირება ავტოსაგზაო შემთხვევის პირველი პრიორიტეტის და მაღალ სიცხეზე ბინაზე გასვლის, ჩვენ დგამთ ნაბიჯებთ, რომელსაც თბილისის და რაიონულ სასწრაფოებსაც შეიძლება მივცემთ, რომ ისინი დაკავდნენ თავისი საქმით, ხოლო ჩვენ შევქმნათ ამ ეტაპზე, ამ ეტაპს გულისხმობ ორი კვირიდან მაქსიმუმ ორი თვის ხანგრძლივობის ყველაზე ისეთ მძიმე სცენარში დამხმარე საშუალებებს, როდესაც ოჯახის ექიმებს დავეხმარებით იმითი, რომ შეასრულონ თავისი ფუნქცია, ხოლო სასწრაფომ თავისი. ბატონ დავით, მოდით კონკრეტულად გითხარით უფრო, რა შემთხვევაში უნდა გამოიძახოს პაციენტმა ოჯახის ექიმი და რა შემთხვევაში სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რადგან დღეს პატა იმნაძე მოსახლეობას მოუწოდა ცხელების შემთხვევაში სასწრაფო დახმარების სამსახური გამოიძახოს, რა უნდა ქნას პაციენტს? ბატონ, პატას არ მოუწოდებია, რომ სასწრაფო დახმარების, ბატონო, პატა 38 ტემპერატურის შემთხვევაში, დიახ. ბატონო, პატამ თქვა, რომ მიმართეთ ექიმს. დღის საათებში, როდესაც მუშაობს საოჯახო მედიცინის ცენტრები, რა თქმა უნდა, პაციენტები უნდა მიმართონ თავის ოჯახის ექიმებს, რადგანაც ეს არ არის სასწრაფო დახმარების ექიმის კომპეტენცია. სასწრაფო დახმარების ექიმები მომზადებულები არიან იმისათვის, რომ მართონ გადაუდებელი შემთხვევები, მაგალითად ისეთი, როგორც არის პოლიტრავმა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს, როგორც არის მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი, ინსულტი, ჭრილობა და ასეთი გადაუდებელი მდგომარეობები. რაც შეეხება მაღალ სიცხეს, ხას უსვამ იმ კატეგორიაში, რომლებიც არ შედიან რისკ ჯგუფებში. და ეს რისკ ჯგუფები არის ბავშვები, ხანდაზმულები და ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები და ასევე ორსულები. ამ შემთხვევაში არ არის რისკ ჯგუფებში, ოჯახის ექიმთან უნდა მივიდნენ ადამიანები, რომლებსაც აქვს მაღალი სიცხე. ანუ ვირუსის შემთხვევაში ჩვენ უნდა მივმართოთ პირველ რიგში ოჯახის ექიმს. კარგით. ბატონ დავით, მოდით გითხარით, როგორია თქვენი მონაცემი? რამდენი შემთხვევა დაფიქსირდა ამ დროისათვის ქვეყანაში და რამდენი დასრულდა ლეტალურად ვირუსის? გისმენთ? დღევანდელი მდგომარეობით არის ლაბორატორიულად დადასტურებული 10000 შემთხვევა, 10000-მდე შემთხვევა და რაც შეეხება ლეტალობას, დღეს სამწუხაროდ ჰქონდა მეოთხე შემთხვევა, როდესაც გალიდან, აფხაზეთის დროებით ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული პაციენტი გარდაიცვალა ზუგდიდში. გასაგებია, ბატონ დავით, როდის ველოდებით ეპიდემიის პიკს და რას აკეთებს ქვეყანა პრევენციის მიზნით? ეპიდემიას, ჩვენ წელს ეპიდემიას მისი კლასიკური განსხვავებით არ ველოდებით. ავადობა იქნება დაახლოებით იგივე, რაც ბოლო წლების, თუ არ ჩავთვლით 2009-10 წლების პიკებს, იგივე მონაცემები გვექნება. უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ პრევენციული ზომები გადავდგათ, როგორც ერთი, მოსახლეობის ინფორმირებულობა, მეორე, ისე განტვირთვა მომსახურების, მაგალითად ჩვენ ალბათ კვირის განმავლობაში დავნერგავთ თბილისში მინიმუმ 3 24 საათიან რეჟიმში მომუშავე ოჯახის ექიმის
ادامه باوشوبشي ام خريو უფრო იმედიანი ბატონ დავით და ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ არის დღეს ქვეყანაში ისეთი ვითარება რომ სამუშაო და სასწავლო პროცესი აისახოს გარკვეულწილად ეს ვითარება რაც დღეს არის ვირუსის თვალსაზრისით ცალსახად არ არის ჩვენ დღესაც ქონდა ამაზე ძალიან სკრუპულოზური ანალიზი მე წამოვჭერი ეს საკითხი სპეციალისტებთან და ეპიდემიოლოგებთან რომ ხომ არ უნდა მივიღოთ ზომები იმისათვის რომ შევაჩეროთ გარკვეული პროცესები ყველა ანალიზით ამის საჭიროება არ არის ერთადერთი ხაზგასმულად თუ ადამიანს აქვს მაღალი სიცხე ან თუ მშობელი ნახულობს რომ ბავშვს აქვს სიცხე არ უნდა გავიდნენ სამუშაო ან სასწავლო ადგილას და მიმართონ ექიმს ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად კონტაქტის შეკითხვებს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენკო პასუხობდა მადლობა